მიდიან სკოლაში. მინდა ჩემ პატარა ახსნათებს გადაულოცო. ჩემო პატარებო, მინდა ბედნიერი იყავით. უღრუბლოზეცის ხქვეში იცხოვრით. წარმატები ვიქონდეთ, ღმერთი ხვარავდე, ძალიან კარგები ხარ, გონიერები ხარ, ჭკრანები ხარ. ვიცი რომ ყოჩაღები იქნებით სკოლაში, როგორც ბაღში იყავით ისეთები. მადლობა მინდა უთხრა ჩემს მასწავლებლებს, თანამშრომლებს, ისეთი კარგები არიან, ყველაფერს აკეთებენ. ჩვენი პატარებისთვის რომ ესენი გონიერები, ჭკვიანები წავიდნენ სკოლაში, მომზადებულები და მადლობა თქვენ. ბედნიერი გზა ქონდეთ, ჩემო პატარებო, დალოცული იყავით და ქალი იყოს თქვენთან. მასასტუმრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ბაღში უმნიშვნელოვანესი დღეა, რადგან ჩვენი პატარები ემშვიდობებიან ერთ ლამაზ საფეხურს და გადადიან ცოდნის ამაღლების, მომავლის, წმენის სასამართლო საფეხურზე. წარმატებები მათ. მასშტაბზე. ჩვენ წინაშეა მგზაობის ჯგუფი, ჯგუფი წითელ ქუდა. თავიდან ლალი იყო ამათი მასწავლებელი, მე მეთოდისტად და მასწავლებელი. ნიკალ რა ჩანხა, ხანჯარასთან არ ხარ. ლალი მასწავლეს. ყოველას მოგესალმებით, მოვეფერები პატარებს. მართლა გულისამაჩუყებელი დღეა ყოველას ჩვენთვის დღეს. ეს მრავალრიცხოვანი ჯგუფი შეძლების დაგვარად კი არა მაქსიმუმი გავაკეთეთ ყველა გოგონებმა, კოლექტივმა და თქვენი დახმარებით მშობლებო. უღრმესი მადლობა თქვენ ამ 4 წლის თანადგომისთვის. და ვიცი გზას დაულოცავ, უსურვებ გაიზარდონ პირველ რიგში ჯანმრთელები, აღიზარდონ სამაყო, სასახელო ქართველება და ჩამოყალიბდნენ ცხოვრებაში სრულბასოვნად ადამიანები. და ეჭვი არ მეპარება, რომელიც ასე ციკლდება. მოგესალმებით, პატგენი დაბა სამყაროს შიდობა ამ ქალაქ ამ კეთებს შიდობა დღეს თქვენთვის ჩვენგან გასხავებით ჩვეულებრივი დილა გასცემთ რატომ თუ კარგად მოუსმენ ჩვენი გულის ბაგავს შორიდან გაიგონეთ ჩვენ მშობლიურ ბას მე მშიდობებით ერთი მათეთ ოთაგი გზნობით სიხარული და სინანული გიხარია რომ გავიზარდე მაგრამ არამაგლებს საინტერესო გზა ყველის წინ აგური და სადაბა ღაჩან შობლიურ ბახტავ და გვინდა ამში ხარულისა და სინანულის დღეს ხიარულა და გამშვიდობა ჩვენი ბაღი ჩვენი ბავშვები საიმედო ციხესიმარე გატარებული საინტერესო დღეები დღესასწაული ჩვენი ბაღი ჩვენი პირველი ცხოვრებისა Thank you.
მომზადებულები არა სკოლაში არ მიგვიღებს. ფერესულას არ გვაშინებს. ამდენ საუბარ ჯობია ვაჩავო ჩვენს ტუბებს თუ რა ვიცი და რა ვისწავლეთ. აბა ერთი მითხარით რა ენაზე ვსაუბრობთ ეხლა? რა თქმა უნდა ქართულად. ქართული მატყუ ენა, ქართველი ქართველ წერა, ბედია ბედისა და სხვა რაიმო დედა. ჩვენ ქართველი მსოფლიოში როგორი ადგილდება? ერი ბურადი, ბურადი სტუმართ მოყვარე. რა ქვია ჩვენ სამშობლო? საქართველო. საქართველოს დედა ქალაქ? თბილისი. რომელმა მეფემ და ვახტანგ მეფე ღმერთი უყვარდა წინდა ჩამოის მარე კაი ალბუზე ფეხი შედგა დიდი მთებმა იწყეს დღეკა. Peace, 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 peace.
ერთიმზე და ძლევ შენ გამოცელისა უნდა ჩაუქრობენზე. რომელ წინ გნზეა საუბარი? ერაზე. მინდა წერა დედა ენა. ვიდაო გოგებაში. ყალხანი გემოვთვალება მინდა წერა მოთავთავ. და ნენა იადონ თაიფინა კონა პაპა იაკობ ენა ვახახუდა გაქტიონი ენა ნიკოთ მინდი გამიქიონი კანა ყალხა გინხუს და ბუბუღები ზუნდა მოვაო დიდი უტუნა ვინი ყო იაკობ ოგებაშვილი საბავშვო წერალი დადა წერა იაკობ ოგებაშვილი დედა ენა იდორა დაგვიწერა სარანძური დადაიბადა იაკო გოგებაშვილი გორია იოსო ფერმაიაში დაწერია დედა ენა ქართული ამბანი ვინ ნაწყვეს რა არის ამბა ასოების სახი ლერობის დალაგებას ამბანი ქვია ჩვენ ამბახში გავეცანით ყველა შეგვიძლია წავიკითხოთ ის რა დაწერა. ამდენი ასომგერა ქართულამა. 23. ვინც არსულს გულოს ქართველ მეცნიერი თუ გოსან ტურფა სამშობლოს დიდება 23 გოსან. ამათგან თუ ყველა დახმარ. ჩამოთვალოს რომელია დაღვანი ა ე ი ო უ ანა ვაჟოს ტიპის ლაპარაკი. მერე.
არის? მთავრესი ფუძე ეროვნებისა გახლავს უული ენა. დედა ენა უპირველეს. ქართული თუნი. ქართული ენა ფარნავალმა შექმნა. რუსთაველმა გააღდიდრა და სახელი გაეთქვა. იაკობო გებაშვილმა ცოლი წყარო აგინა. დედა ენა უპირველესი აბთალ წიგ და ყვაში დედა ენა ბუნების გამოღვიძების მახარებელია. დედა ენა დედასავით პედაგოგია. ჩემო ენა გულიცნობი და ლოგოსი ტრია და ენა დავით და ენა კათროსია და მოელვარეზული მარხილა და იმედა დედა ენა ახალიცა და დედა ენა ივირთა. ავენათლე მე ჩეს ფურსლებს კარზე როა ამოდედა გულის კარის გასაღები შობილი დედა ენა. ჩვენ კარგად ისისებნა ნაფრიშან წინდა ციხში ამოქარდ თუ დედა იდან ხარგაზელი გუზიღელიასლი ქარდ. მიყვარე წინის ჩურფასი კარ ჩორმის საკირა მნეებს კარ თელქვეხა ვიღოდა ზოლი და გაიხნა. მიყვარს ეს სიგნი ლამაზი ბავშვებს ასე რომ გვახავებს და გულში ძლიერ უყუტა დედიკოსაი საყვარი. ქართველოს მოქალაქეები ვართ. და
და საპამით იყო სიტყვა სიტყვა და განგებით დავითხნეთ მაშინ სამყარო წესულად ესე იშვა საქართველოს ქიურ ქართულ სიტყვიდან. Thank you.
Yeah.
გაიარეს და რა ვიცი თინიკო მასწავლებლისთვის სიმბოლურია რაღაც პირველ კლასში ვიდიან პირველად დააფრთიანა პატარები რა ვიცი მართლა ისე განვიცდი ჩვენც თქვენთან ერთად თინიკო მასწავლებელო ამ დღეს რომ რა ვიცი მინდა მოგილოცოთ ეს დღე თქვენს პატარებს მშობლებს რომლებიც ასეთი იმედით და ასეთი სიხარულით უყურებენ თითოეულ ჩვენთაგან ეს პატარები ჩვენი იმედია საქართველოს იმედია რომლებიც მე მართლაც დარწმუნებული ვარ რომლებიც და გაერთიანებენ ჩვენ საქართველოს დაიბრუნებენ აფხაზეთს ოსეთს და რა ვიცი თავიანთი სწავლით ქართველობის მამულიშვილობის გაგვახარებენ დღევანდელი დღის აი ამ საფუძველს რასაც ჩვენ ვთვლით აი ამ ბავშვებში უღრმესი მადლობა გოგოებო ნადია სუსანა ქალბატონო თამარ მრავალი ასეთი ლამაზი თაობები გაგიცნობთ აი ცოდვის აი ამ დიდი ტაძრისკენ და რა ვიცი უღრმესი მადლობა ყველას გილოცა მადლობა კიდევ ერთხელ კინიკო მასწავლებლებო პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო გალბატონატოს იმიტომ რომ თუ არა გალბატონატო ვერ მივახცებდი ამ დღეს
დიდი მადლობა მისთვის და მე ბედნიერი ვარ და ვაყე ვარ იმით რომ თქვენ მასნარი ძლიერი ხალი გაბატონი გოდიში დღეს გვერდით და მადლობა იმ ყველაფრისთვის რაც ჩემს მიმართ აგვართებს, მაგრამ ერთხელ ქონია სურვილი რომ ჩაგხუტებოდით. მაგრამ მოვრიდებია და ვერ მოსულარ კოლექტივს მადლობას ვეუბნები ჩემს მშობლებს. მერტყანო მოუშალო ჩვენ ბას და პატარები ჟრიამული და საქართველოს უმრავლეს ასეთ ლამაზი ბავშვები. მადლობა ჩვენს კოლექტივს. მადლობა. შეუფასებელ და ვებერთან შრომასთვის, რომელიც ჩვენ ბავშვებისთვის გაიმედეს და გასწრეს იმ ცოდნისთვის, რაც ჩვენ ბავშვებს გააკეთეს. მადლობა ყველას აი ესეთი შრომისთვის. დიდი მადლობა ნომერი მეორე საბავშვო ბაღის პედ კოლექტივს, ყველას დირექტორს, ამისდელ მასწავლებლებს. ყველას დიდი მადლობელი ვარ მე როგორც ბებია. ჩემი ბავშვი აჭარიდან ხავ ჩამოყვანილი და ისეთი ფაყოფილი ვარ რომ მე ენით ვერ ავწერ.